Salam și dobisa, daici o coadă ce ne consiliumi, mi se salve vitil sacartolos, tepșie sacartolos, și el va fi cazda internetia sacartolos, și el va fi cazda internetia sacartolos, și el va fi Chovel tre, să cam usura sade, și abat cu risgarda. Bezalie Mihai Europirul atariu, cabatoni antaze, cabatoni zase șaterișuile. Spirul gădat semnat, cu asta vreți să ne vedeți mi da. Răvici pe un tuci n-am de gărahart, și vreți să dăviți cu ce de consiliumi. Da, mă picroprom, da minda, miuhot imisalum. Aris didi cadahianu basa cartoloși, se gida helu suprebasum darum. Când am văzut că trebuie să obrăm de cada gazie, trebuie să tu la halid, da, totul am dat ierum, uge, cahi calează de cada res, să ghid ridam de cada divates, albat covul de spermanie, covul de cada gazel de bada, gazel de bada, mi-o hoti mi s-a roce, ni-o cada rebule soba, heli supleba sunda, o cada gobaze, cada gobaze mi s-a obrăt, da cada gazie, ce nu mi s-a obrăt, așa long se. Pașa vangi, este cu at, mogă să debat că ce obatone da zazarom, aris. Dacă s-a interesat prinuelii, se cudis gaphorvaicis holme, se perat peradi bumbule biaux, da, mai înțeala mama s-a obrundebit, pentru că se gada pașavang se gada de la ceaubars, mai produsul tchorum, eti ce am ușvas, da, gama ușvas, eti video, romelic, ide o prudă, gama ușvas, am să-i trăim, da, gama ușvas, da, gama ușvas, da, gama ușvas, da, Hai, da, pașe bani e bine, da, de chiar. Te crezi pașe bani e rar, spai în sală, mehlama și eu duge bine, nu, tu cat, nu rar, da, ze pașe bani și ni, este tu cat, șirat, eu aș cuam, sitri, spai, da, nu, tu cat, ali modernize bulin de ori. Ho, nu, tu cat, tehla, tu e na cam de sana moderni, da, postmoderni și mă uit, da, sa cartul și cu parobi, tu frese, le hurat in de ori, se hlă, upro pașe bani e, magram, didi arsi, memgoni, amit arșet sprila, ne argamegia, colce, tu cuvași, da, mai în smetilat. Pro-americul. Indauri temari, temarii, cu atare, pasate pe șeche buli, indauri. Nu, stigna că zide buli indauri, este cu atare. Magram, e ca și eu de să pot seriozul, să aghet chiar de ruța mă împrăc, adă că bisbiu hedava, ce pașa, heli supleba sunt dar, adă că zeu s-au obrut, poti și eu s-au obrut, pașa m-a zidat, mi-am godinia să arăt naclep niște dovani, tema și el va ce mă picropese, arvici ca rot, magram, și el va ida studiul meu spivide, ti aron, și el va adă că da pașa m-a ghet, pentru că am și și os, biu hedava, ti misaro, și el va vedea să picrop de sro, s-a dvune bis, și eu nieric ni le bada, s-a des adă gau. Poti să stau, iar eu picru, la to. Mi martau să se pașe în ghebat, pașe în ghebat, ratul uhmop și unii prezidenti sau cutar ministreps. Mi vreau să zic și mai întâi, mi-e salmabit, ce este elema vorba asta, inspirăm talian originalul reformatic, ca da ce mai dat, dedica muțoari, s-a răbhot cu tui, s-a răbhot ca tu s-a zucat de obiștui, s-a reformatic, ca da ce mai dat, cer ce în media este și arcul cu mine. Abat că de exact de gamul ei cu etiva, Anton Maris, este consecutivul reformatistat de țări. Mehara Cehepa, șechit cu Anton Mima, stau prezidenti, ministre, sam goarea dram, parșe în ghebirat, parșe în ghebirat, dar cum și să trebuie mai arcon de acolo unde gați nu bine, vreau să am și tot să am bucat, vreau să mă știu, dar tot asta a fost aici, dar ministre, mi se să vreau ce în dresa că ca am temaze discal mi s-a obreptit. Magram. Tu s-a ceva de bulivar, prezidentul Sitkoi Bigul, s-a nahlos pe Vitanot, Gavi se dezganot, da, Hbad ga analizat, da, șerde cu Kanzava Brunot. Auțile, vreți, ore des mi do dametco, es ragind, mă upi crebeli Sitkoi Bigul, pilico prezidentul Smirsk, mule, sinam duleși, italian, rma, da, mișlau proces asahau, da, mi-am gonit, ce mi-a zis. Imtoro, tu ce le hasau barska
გავაგრძელებთ ამ თემაზე, ნახავთ რომ ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როდესაც პრეზიდენტმა შეურაცხყოფა მიაყენა საჯაროდ ადამიანებს, მათ შორის მის პირად ქვეშევრდომებს, ასე ვთქვათ, და ეს არ იყო კიდე ყველაზე მწვავე შემთხვევა. ამაზე მწვავე შემთხვევები ყოფილა და მე რამდენიმე მახსოვს და ალბათ თქვენც გახსოვთ და ალბათ ის შემთხვევებიც უნდა გავიხსენოთ, როცა ფარშევანგიზაციაზე საუბრობთ ზოგადად. Saza, ეს ვთქვათ, მაინც ჩავთვალოთ როდებლიოში ცნობა, თუ მაინც არის ის დამოკიდებულების გამოხატულება. მე მგონია, რომ ახლა რასაკვირველი ნებისმიერი სიტყვის წაცდენაც არის, ასე ვთქვათ, დამოკიდებულების გამოხატულება და მე სწორედ ეს მაინტერესებს, რა უდევს მას საფუძვლად, როდესაც ის, ასე ვთქვათ, აი ამ აბუჩათ აგდებას მიმართავს. თან ერთ სამეს დავძენთ, იაც ადაზე კიდე ვიფიქრებთ, რომ ეს არის დადგმული სცენა. ჩვენ ვიცით, რომ ეს არის შემთხვევითი სცენა, ის ტელეკამერები ჯერ მიდის, თუ თვითონ არ არის რეჟისორი მასთან დაახლოებული პირია და ეს არის ის, რაც მას უნდა, რომ ჩვენ გავიგოთ ამ ინსტრუმენტების შესახებ. მან ზუსტად იცოდა, რომ ეს იწერებოდა და ჩვენ ამას მოვისმენდით. ესე იგი, უნდა, რომ ქართველმა მაყურებელმა, საქართველოს მოქალაქეებმა იცოდნენ ის მინისტრების შესახებ, რასაც ის ამბობს. შენ ბოდიშო, სანამ ზაზა იყვის, ერთი შენიშვნა მინდა ისე გავაკეთო, რომ თუ ჩვენ ამ ვიდეოს დავაკვირდებით, პრეზიდენტი როდესაც შევიდა ოთახში, სკოლა იყო, ხო, თუ არც სკოლა შენობა იყო, გახედა მინისტრებს და ისინი ჯერ ბოლომდე არ იყვნენ შემოსული. მერე კიდე ერთხელ გახედა და რო დაინახა, რომ ესე იგი მათი ტემპი ჩამორჩებოდა პრეზიდენტისთან, აი მაშინ უთხარ, რომ რა ფარშევანგებივით დადიხარ. ანუ მას უნდა, რომ როცა თვითონ არის სადღაც, აი დაახლოებით, ნუ აი ძალიან სწრაფად 5 წამში, 10 წამში ყველა იყოს მის გვერდით და ცოტა მოთმინებაც აღარ ყოფნის, როდესაც ორჯერ გახედვა მოასწრო მათკენ და ისინი ჯერ კიდევ არ იყვნენ. თუ თავისუფლებას აძლევს, რა არის ის, რაც მას აძლევს უფლებას, რომ ესე მიმართოს ერთი რანგით პატარას. ეხლა შეიძლება შენ ძალიან ბევრი რამე გინდოდეს, შენი მეგობრები გაჩნდნენ შენ გვერდზე, მაგრამ ახლა არ უნდა უძახო მათ პარშევანგები, ინდა ურები და ასე შემდეგ. იცი რა, მე მგონი ძალიან კარგია, რომ შენ ესეთი რაღაც ეს მომენტი აიღე. რატო იცი, როგორც წყლის წვეთი, აი ზღვის წვეთში ისე აისახება მთელი მისი დამოკიდებულება, მთელი მისი დამოკიდებულება საზოგადოდ ადამიანებისადმი. ეს ხო ჩვენ პირველად ხარ ხედავთ ეგეთ რაღაცას, არა 8 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი დიდი საშუალება ქონდა, რომ გვენახა ძალიან ბევრი მსგავსი მაგალითი, ხო? აი მაგალითად, აი ახლა გამახსენდა რამაზ ნიკოლეიშვილს რომ მიმართავს და მის სილამაზე არ სილამაზეზე ლაპარაკობს, ხო? ძალიან თვითონაც მიხვდა, რომ საკმაოდ ესე გამოუვიდა, მერეც რაღაც შესწორება შეეცადა. პრინციპში მე ესე ვიტყოდი, რომ ამ მაგალითში ძალიან კარგად ჩანს ერთი რაღაცა, რომ საქმე არის ის, რომ სააკაშვილის შემდეგ იწყება უფსკრული. მასა და მეორეს შორის არის ისეთები უფსკრული, როგორც სააკაშვილსა და ნებისმიერ ადამიანს შორის. უბრალოდ განსხვავება არის ერთ რამეში. ისინი არიან მისადმი აბსოლუტურად ლოიალურები და არ აქვთ ღირსების არანაირი განსხვავება. ანუ მას მე თუ სწორად ვიცი, როგორც უნდა ისე განსხვავება არის ის, აი როგორც მაგალითად ჰარი პოტერში ვოლდემორტი ექცევა თავის ყველაზე საშუალოდ ექცევა მის მომხრეებს. ხო, ჩვენ ხო არერთხელ გაგვიგია ეგეთი რაღაცა, ხმების გამოსულა ბევრი რაღაცა, ხო? აი როგორ ექცევა პრემიერ-მინისტრს, როგორ ექცევა ვიღაცებს, სხვა აუსთან დაკავშირებული ისტორიები. ეს ხო, ისე ვამბობ, დაუშვათ ყველაფერი რომ ყული ციყოს, არა, სიტყვაზე ვამბობ, არა, თავისთავად აი ეს ხმები რო არსებობს, ესეც მნიშვნელოვანია და მეორეც ერთი, აი როგორ მიმართავს ის ადამიანებს, აი მინისტრებს, პრემიერ-მინისტრს, როგორ არაფერს ლაპარაკობ საშინელ ფამილიარობაზე, ხო? არაფერს ლაპარაკობ ისე აი ეს ვიხსენებ აი რამდენიმე მაგალითი თვალწინ მიდგას ხოლმე. ესე იგი ეს რას ნიშნავს? იყო ესეთი მოგხსენებათ იმპერატორი რუსეთში პავლე პირველი, რომელიც ძალიან სწრაფად მოიცილეს, ნუ თავისთავად რა თქმა უნდა აბსურდულად არალეგიტიმური და საშინელი ფორმით მოხდა ეს ყველაფერი, მაგრამ ის იყო შეშლილი იყო და ეს ყველა ძალიან კარგად იცოდა და მას ეკუთვნის ესეთი აფორიზმი. რუსეთშიო მხოლოდ ის არის დიდიო, ვისაც მე ველაპარაკებიო და მხოლოდ იმდენი ხნის განმავლობაში, როცა მე მას ველაპარაკებიო.
Ei, da, chlobit este, ai răgătit dalian gău să spală fări, să acasă. Caia poriz nu bătșod nici, și șeșelii cu șeșelii uza, he magram. Anu. Să acasă ușan, ședere ud beră. Zaza, bine cu atât. Anu amisit, da, iese iar cu tătă este situația, el tot bici stilia. Ara, bici stilia, tu ares bici bune bidan gău din rus, da amit factura telegrame bici, da da mine bici ubne baro. Me var cuvela peri, da uche mod. Es cuvela peri, ari parchevangi bici gundi, realul. Ar parchevangi, dalian zust imazidez, mașin contexta, manza. Alia zustat. Cu asta ce oris, umnișteul a mea politologie așa ar bine. Ți-am uite, magram, medicina, ramodin Dimitri Cadre, mahsus, din Mijeluba, e cum era bișulis, da, niște de aras, niște au zda, homar, niște au strobra, ca să adidi, slebe, bide, da, este saubari. Mans etili da sua, mantucaro meu ar pascungi, hoi la scopa și evanghia. Da, chlobi, da, parșa vangia, este mai zda mai zis, cu atât cât iar, la mazi prinul, da, uitom, să am poetul în atcol, mă greb, tu cargă da picte bine, nici eu, ce unii patru se muli ministrebi, mi-o te veru, ar ți se abate bule, iar arian, magram, mi-mi da reclame și de că trameze un gelut. Gasa gebia, rom, rato mi martav sa ca și mengunia ca da opt. Ari zalians, arana greb sa intereso, rato itmene namas. Ministrebi, da, to itanen, am guardat ochii de bulos. Mathouke, da, am dulat zustatiția, nimeni s-a stat, am agram. Mathouke, zustatiția, am rom, rațuț odes. Reclame șef de gavac de lot, am azis aubare. Ce unde au vrut de tetersie, s-a ris consiliu, vide, consiliu se rebiarian, calbatoni i-a întrezeda, batoni s-a zașat hirișulidat, când imunul morcile, Vasil Magla Peridze. Reclame se ce s-au vrut de tema ze motivația ze tura motivației te zgamul mimar tau se sa ca și ulitau și ministre, spașa un ghep se seti dros dat gat, ce unde au vizut de trum, aia am sa chit hepsu arce, ta toba țara tu pașa un ghep se zache și oval de bulivat, sunt cu at, vizut de trare, vivac și eu, cu rad rebel, asta cu rubelia. Ruța dau za hepsu arabes, ca va ce dau za hepsu arabes, ca va ce tima sa. Se știu nevalia. Da, magrabe, ce știu nevalia sau vrut. Am azi, ra motivația, pentru că am azi itvene, nimitoro. Ce am tkuit, a pașe mag, zaradeli, kuthiara, au fost mesasi amunot, mi e oarari, este tredi, arari, mercali, mercali, vid, biciu, e trei, tredi, vid, gogman, epso, kide, rari, se sunt arti, vid, arari, ce obat, nu are pașe mag, tkuit pașe mag, ce sa hem, șef, gerdit, se zice, zaza, spune, ce o nazalia. Usavit, arari, usibrizi, arari, modernize, bulinda, urmează, că șef, tahut, nu e la. Ideuri, ideuri, ghida modernize bulii, hoz, ghida postmodernize bulii. Huda, am tu echat ce-i undat cu at. Magram, i-am ținut azi cu mai țat stau, este cu at saga și usul. Echat ce-i undat cu at, ce-i produsesc, cu tot ce-i undat video, este cu at, ca azi ghida vesetit, ați tăna sa da țaris da, este ghida u pro, carga da guana hep, surat, mi se sa hep, pro, aba la to, itane, da, roguri, itane, n-am cola pers. Echa mea gândă, trebuie să armă o cine? Nu, o zdate, tu ormoții? Arun Madgenak, ministrul meu de utrarom, Daliana, Miki Karaut, care e Tanam Shonleps, a examinat în Brazilia și care a fost în conferința de Didi Stendis Mosatrobat. Pice, am stăgogo, am smoinat, Brazilia și Casei de Bat. Da, drosa, că e de Kicei Nova. Ecla, be, ce obat, nu, ale, si se satska edi, zbro, ce obat, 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 ce ministrebi arian. A este cu atare tu are sucă tendenția ta, ucă și el va ieși cu asrom, este are sucă mi martui stili, da, martui stili, upiertobi stili. Ucă e holgoare mici buche bizgareșe. Zigi, modis mașii și gudle, sfașem trobit ca o ixenie. Fanul meu a bisuit romântari ca gletili și se zrebelea, rudset titonam, bobda mihesa ca și lovanul meu a bisuit ca gletili, iar arăta scarc sculis, bobda megram. Sinam duleși, mint cartuli, ci si ti so, am situas are acuta de bitim nișuna loba. Ca și lovanul meu a bisuit ca și lovanul meu a bisuit ca gletili. Aha, albați, da, eserti, meu. Tatana, ia, naman am duleat ti so, gletili țarari. Gletili țarari. Ești cu la zemlă și la lovani, albat meu. Ești cu la zemlă și la lovani, albat meu. Ești cu la zemlă și la lovani. Și am de gând, adeișul este mi marțac, mă aud, uherhule, mă beait, ide ministri, da, adeișul este care gnobase, hebuda. Ide este cu ide este cu mai înțeleg, vezi, zubi, dar ce vrei. Da, ok, iar italian uherhule, cum am gonian, am duilat, garda mi s-a uprozuelit și am trăit mintea gavih seno, antelidei, coara. Adamian Romelic, Sabajo Samsahur Suprosida, Mașima Salatar Moita, la președinte Sabajo Samsahur Sida,
პირდაპირ კამერების წინ ამ ადამიანს მიეყენა შეურაცხყოფა და მაშინ ნოღაიძეს იყო პრემიერ-მინისტრი და მაშინ პრემიერ-მინისტრმა უთხრა რაღაცნაირად ძალიან მკვეთრად კი არა აი თითქოს თავისთვის ჩაიდუდუნა რომ ეს გამოასწორებსო და აი ამ სიტყვაზე პრეზიდენტი აღშფოთდა და იმიტომ რომ მას სიტყვა შეუბრუნეს ფაქტობრივად და თქვა რომ შეხედე რა გავსო ეს როგორ გამოასწორებს ამესო და ფაქტობრივად იქვე კიდევ ყველა ყურად როგორ ნარნარად ესე ვთქვა თვალიერებენ ქვეყანას ხო აი ძალიან დიდი შეურაცხყოფა მიაყენა იმ ადამიანს რა თქმა უნდა მოხსნეს მაგრამ ბევრი ვინმე მოუხსნიათ მაგრამ ამ ადამიანის მიმართ პრეზიდენტის მხრიდან მიყენებული შეურაცხყოფა დარჩა ბევრი ადამიანის ბევრი ძალიან მუშა თუცა ია განაცხადებ ეს იყო მე მახსოვს თავრობის ხდომიდან წავიდა მთელი თავრობის შემადგენლობა ნუ ალბათ მთლიანად ძირითადად და ისინი უცხერდნენ ამ სეირს მაშინ ჯერჯერ ისინი არ იყვნენ ჯერ ფაშევანგიზირებული და არც მიქარულები არ იყვნენ მაგრამ ეს იყო საჩვენებელი მან უთხრა რა ზაზამ ძალიან მენიშნა და თქვა რომ მე სულ ცალკე ვდგავართ იცოდეთ ესე თქვენ ხართ ის ტყუები რომლებიც ლიგობით ჩალაგდებით ლუაში და გაგისურით როცა გიდა თქვენ ყველას ეს მოგიწევთ თქვენ ღირსებ არ აგავთ მე როცა მინდა მაშინ აკხრით ამ ღირსებას უფრო სწორედ თქვენ უკვე ჩამოგართვით რადგან შეგვეძე ხართ აი ახლა იამ გაიხსენა სოტრასტორია კი საბაჟოს თემა რაღაცა ნუ ეს ჩვენ შეიძლება დავიტოვოთ ეჭვირო ეს უკვე რამე შემთხვევითი მოვლენებთან გვაქვს საქმე ანა ენა მოსწრებულობასთან როგორც ასევე იყოდა რომელიმე ჩვენი ნაცნობი ექსპერტი ხო შეიძლება ესეც ეთქვას ხო ეს ენა მოსწრებულობა აქ არის ორი ძალიან საინტერესო მომენტი ერთი არის ის რომ ერთი მხრივ ეს ძალიან გავს უარსაბის დაწიოკებებს ან დასანახად ხალხის დასანახად ერთი მხრივ უღოდის დაწიოკებებს მაგრამ ის დაწიოკებებს მინისტრების რა თქმა უნდა არა ყმების ყმების ხმებსაც ხო რა თქმა უნდა ყმების აი ეგ არის მთავარი რა თქმა უნდა ის არის ის როგორც ბატონი ისე ექცევა ხადი იმიტომ რომ ისე ვამბობ როცა ვამბობ რომ მე არის უბსკრული ეს ნიშნავს რომ სააკაშვილსა და დანარჩენებს შორის უბრალოდ რა არის ეს ეს მე ყმები იყოფა ორ ნაწილად პირველი რომლებიც არიან მიახლოებულები და ასე ვთქვათ ახლოს არიან ეგრეთ წოდებულ ოკუპანტური ტერმინი რო გამოიყენოთ კარმუშკასთან და მეორენი რომლებიც არიან სხვაგან და ყვებიან შიმშილით ან შინაარსობლივად ყველა ერთნაირია სააკაშვილისთვის როცა ვამბობთ ვერტიკალი ამ ვერტიკალს არა მარტო ადმინისტრაციული განზომილება აქვს, არამედ მას აქვს ეთიკური განზომილება. სადაც უკაცრავად და ჩაგეკითხები, ხომ არ არის ეს ატანა, ატანა ამ შეურაცხყოფის პირდაპირ თქვა ეხლა და ჩვენ არ დავიწყოთ ეხლა მიკი ბოკიბა და ძიმე შეურაცხყოფისა საკმაოდ ეხლა საჯაროდ მეტი რა უნდა გითხრან ესე იგი რასაც ეხლა თავშლაფის დასხვა პირდაპირ, ხო არ არის ეს ტესტი სახელმწიფო მოხელისთვის ამ ტესტს აღგულის ხო? შენ თუ გაქეს თმენა, შენ თუ ამას აიტან შენ ამით ადასტურებ, რომ შენ სისტემის ერთგული ხარ, უბრალოდ ერთი კაცის ერთგული ხარ და შენ დასტოვე ღირსება და შენ შეგიძლია იმსახურო ამაში და შენი შემოწმება ერთგულებაზე. ანუ მე ვფიქრობ, რომ ესა შეიძლება ცნობიერად თუ ქვეცნობიერად არც ისე შეთხოვით დათქოვი ფრაზები იყოს. შენ თუ გამოავლე, შენ გაიხსენე ილია ჭავჭავაძის უარსაბ თათკალიძე, პრეზიდენტსაც უყვარს ხობ ილიას გახსენება, მართალია ხშირად თორბელიანი შეერევა, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში ნუ ის დათახმულია. თორბელიანი ხან კაკალაშვილი. ხან კაკალაშვილი, მაგრამ ასევე გავხსენოთ, შენ თუ რობიტად გადავხედავ გამოწმებს რომ შენ კავკოკაჩაღი ხო არა ხარ შენ თუ აიტან მამის გაროსგვას შენ თუ აიყა შეურაცხყოფა ხარ შვენიერი ხმა იქნები თუ ამას არ აიტან მაშინ შენ სხვა იქნები თუ შენ აიტან გასაკვირველია ხა პირველი გამის უფლება რო არსებობდა ეს არ არსებობდა ხა ეს არ იყო სექსუალური ტოვლის გამოხატვა არა ეს იყო თუ შენ ამას ჩვენება იმისა რომ შენ ჩემი ხარ ყველა შენ ჩემი ხარ აი თუ ამას აიტან სპატრახანი როგორც იტყვი თუ ამას აიტან აბარა და ამის შემდეგ ყარი რომ თუ ამას არ აიტან მაშინ სხვა იქნები ანუ არის თუ არა ეს ტესტი არის ეს ტესტი და მეც მენიშნა რაც ზამ თქვა ის რომ სინამდვილეში ჩვენ კი ვერტიკალზე ვსაუბრობთ მაგრამ ეს ვერტიკალი თავიდან ბოლომდე შეიძლება ორსაფეხურიანი იყოს და მეტი არა ხო არსებითად ორსაფეხურიანი ანუ პრეზიდენტი და ყველანი დანარჩენი დანარჩენები და მაგრამ სხვა განზომილებებიც აქვს ამ ვერტიკალს და ალბათ იმაზეც ვისაუბრებთ იმიტომ რომ როდესაც ადამიანი იტანს შეურაცხყოფას პრეზიდენტისგან საჯაროდ რაღაცას იღებს ამის სანაცვლოდ იმიტომ რომ ადამიანი ამის სანაცვლოდ არაფერს არ იღებს. უკვე აღებული აქვს. მაშინ ხო, ან უკვე აღებული აქვს. ან პერმანენტულ რეჟიმში არის აი ამ რაღაცის მიღების. საკეთს, ანუ რა დაფინანსებს საუბრობ. კი, კი, ძალიან მნიშვნელოვანი არის რა არის ეს, იმიტომ რომ ყოველთვის არ ხდება ერთნაირად. აი ერთი შემთხვევა კიდევ მინდა გავიხსენო აი მატანის და არატანის მიმართულებით. მე არ ვიცი თქვენ გახსოვთ თუ არა, ალბათ ეს თუნდა გახსოვდეთ. იყო ესეთი ადამიანი
nu gzaru grehele, deși nu basahele goale apskeune, bas magra, Gheorghe Arveladze, rodesați si ho economicis ministri, amadamia Sajarot, mi-a elat alian din Șaurat Hopa, utrașe harnadira la deșe, instanebe arunda, iulenciu, escuerdito, da, esadamian, marneu și mușa obdam, goni privatizați, ca copile, ca ghehoda, șemde gesadamian, ikwe, da, aici, des, da, talian male, ciheși gardaițola impartit, guligaus, la mele, mi-a ugles pe saubre, da, esi ho zustat imis nimuși, rogor, viraitana, adamian ma, esetișe urat scopa, ho, es, face o sicueța, da, șepa suheba, da, maga vinața, la șepa suheba, da, da, uciutați, tot hlis pasa, da, nu, pact obriu, ad gamodisro, tu, aitan, esi ce urat scopa, sta, șehu alam sistema și, es, practic, o adnișa, si tot hlis uplebis mopove basat, rikșem trovași, da, kideu plus, ragatis mopove basat, cerva, ketil drobiti, hos, maga mare, nu, hlod, ketil drobiti. Europa și este greșcărmă ugonia. Cristianul, Cristianul, cultura, de gasturi, greșeba, zeta, pironul, greșebi, se momente, este zalean mișnolovan, este arareti urit grisambal. Anu, mego brebo, este, se utcat, zalean suar down zip de tvagab tema suar gave, se pare, uite, se utcat, ești mingonit, zalean. Anu, este, Gulianer tragicul moment. E comedia de tragedia. Cămnis imas rași ce vrea vreo scorul. Anu e rare, tragi parsi. Ce fac dacă sunt emudmiva de șex nebaro, e regimi, gris realul, sis, smarem, am obed rusaris, absolut rat comediantorii tipi regimi. Dar da, blogs tragedia. Ho, ai erdrul la dar, e spolo. Problema are, sis, tu se da pirul lihedu, ce o hedă, odhșirat, rad scoțione, ba comicurat, rugorski ceau hrmau de nahaltrus, nahaltrus, tragiculi scamovlena. Am tot ce un imovale o bari rom, aram holod de comicuri sahevați. Aram tot ce un dezganzomile. Tragiculi. Ești la ce de sept patrom? Ești parșalangi rom, el ce da sat greșe să cum rom. Turbe, tuna dreir, ești parșalangi, se te cite copile, dar parșalangi zăția. Ce le bai maze diris neule ba, vidre ce da cam de picrobi, dar dreir maze consiliumi. Hodor, i-am cargi tema ce am tot ce n-au ținut cu dat, ești parșalangi bi, rogoric cevia, nu cu tavis, cu da, nați nu s-a potrivit ale bulii. Am zis, reclame și unde cu s-au obrut. Da, obrudit e terci, e consiliu mie, da, ce e consiliu mi se revialia, ca da to nigi antazi, ba to nizi azrăciat eu și lătcă nimu n-am urcili Vasil Marlaperidze, ce s-a obrudit. Lugut zgamu ilko, este dava de bază, urmări spașe evangizația, urmări trulia da țarari, sa humaru dava de bază, urmări cei leba, tavisi siptove biac, tavisi gartule biac, da se șemdec, ce e hlavu da gadavi de timaze, rogoric sevia, ne se grețu de buli pașe evangebi, tu budernize buli indaurebi, ce da vina hetogoric sevia, zemd guntan, pas cunstan, ma greu ce se utcata hian zamocea zan sa ai dreptul să gătești cum îți faci un gurț sau veraulit, rogoric se vede să nu cumot. Anu, este de așcarat, este de știabiștil, băi, cu atât mai rău. Să mi-o cotrimiți să rubeți sau probe în modernze,
ნახეთ ეს და მოდერნიც არის ეს არის ჩელახსენე ბატონყობა მე ახლა ჩინოვნიკური საბჭოთა ბატონყობა ბაგუნდება ამ დამოკიდებულებასთან ეს არის რუსული მატროშკა რომელიც ესე ვთქვა შეიძლება ახალგაზრდა არიციალ მაგრამ ეს არის ძალიან ესე ტრადიციული და გამოხატავს ხარ თორსა დიდი მატროშკაში დევს მეორე პატარა მატროშკა უფრო პატარა მატროშკა ყველა მატროშკა არის ერთნაირი უბრალოდ ზომით განსხვავდებიან ეს პატარა მატროშკა როდესღაც ხდება დიდი მატროშკა ეს პატარა მატროშკა იყო როდესღაც დიდი მატროშკა იყო პატარა მატროშკა მაგრამ აი ახლა იაბლაც ამოჭრა სანამ ჩვენ ამაზე გავაგრძელებ საუბარს როგორ იქცევიან მე ვთქვა ჩვენ პროდიუსერს გაუშვას ერთი ვიდეო ჩვენი ოქროს ფონდიდან რომელიც ამ თემასთან არის დაკავშირებული როგორ ვთქვა შეძლების დაგვარა ჩააბნეოს რომ არსი დავინახოთ მაგრამ სახეები და ის ვერ გავარჩიოთ იმიტომ რომ მე ვფიქრობ ეს არის ერთ-ერთი უმძიმესი სიუჟეტი რომელიც კი ჩვენს ყოფაში ჩვენ ბოლო დროს გასულა რომელიც ადამიანის ღირსებას როი ტყვიან ყლაპივით თელავს ყლაპივით თელავს ფეხქვეშე არის ესე მოდი, მოდი, მოდი. დავიდე. მეორე. დავიდე. დავიდე, დავისვლები. რეჟიმმა აპატია, მას შემდეგაც ღირსება ახადა. და მე მგონია, რომ ეს არის ერთგვარი მოდელი, რომლითაც მუშაობს ეს ჩინური მთლიანად ვერტიკალი. ამა თუ იმ ფორმით, იმიტომ რომ მაშინ ის არის უკვე სანდო ვითარება. აი ეგეთ არის, ზოგი ვერ უძლებს, როგორც თქვენ ბძანეთ, და ვერ უძლებს და არ ეპუება და ეს თავდება ფატალურად და ადამიანის ესე ვთქვათ გადადგურებით, თუ არა მისთვის გზა ხსნილია და სამსახურებრივი კარიერა ხსნილია. მე გულში რაღაც ამას ამობდი. ზუსტად კი, აბსოლუტურად ეს ღირსების აღრეს რიტუალი ძალიან მომწონს, ესეთი განმარტება. ეს მართლაც რაღაც ინიციაციასავით არის. თითეული მადგანი არის პანორამურთმული სხვადასხვანაირად. თუმცა ეს რაც ნახეთ, არა მართლაც ესე ხდება. რასაც ჩვენ უყურებთ, სააკაშვილთან თანაცხოვრება შესაძლებელია მხოლოდ ასეთი ტიპის რიტუალის შემდეგ. სხვანაირად შეუძლებელია. და ვინც ამაზე თანახმარ არის, არა? ანახავრებს არ გეთახმებოდ ყოველ შემთხვევაში. არა, უბრალოდ ან როგორც რაგვა ეს ადამიანი დაასახელე? ან როგორც უგრეხელიძე, რომელმაც ვერ გადაიტანა და მოკვდა, ხო, სიტყვის უთქმელად. აი დაბადია ჩვენ ახლა ლიტერატურას ლაპარაკობ სკოლაში გვასწავლიდნენ სამწუხაროდ ბევრი ვინც ახლა ამ ინიციაციებით არის გართული არ კითხულობდა, მაგრამ გოგიაუშვილი თამან თავი მოიკლა. მაგრამ ზოგიერთი მინისტრი გახდა და ბერებას ფაშავანგი უწოდეს. ეს უკვე ახლა მოხდა და მე საუკუნეში, ხომ ეს? შემდეგ მას უწოდეს ფაშავანგი, მას უწოდეს მიქარვა, მაგრამ მას მე არ ცხენია და მოდი ზახშენებულოს საუბროს და მისი ერთადერთი საქმეა ჩვენ ამას ყოველდღე დღეს საღამოსაც დავინახავთ, ხვალას დავინახავთ, ზედა როგორ გამოდიან ეს ადამიანები, ჩვენი მთავარი საქმეა აღშენებლობა. ჩვენ უნდა ხალხს უნდა ვეხმაროთ. მე რა რო ცოტა პანჩური მაქვს გამორტყული, მე რა რო მე სხვას ესე ვექცევი, მე რა რო მე ყოველდღე მამცირებენ, მე ხო ხალხს ვემსახურები. მე რა რო მე ესე ვთქვა თბილა თავარ და ხადახან კამფეტებსაც მაძლევენ. იცით რა, მე ხა ეს ვიდეო რომ ნახე, ფიქრობდი იმაზე, რომ ეს ვიდეო თავის დროზე ალბათ ყველას ნანახი გვაქვს და დავიწყებული სამწუხაროდ. ეხლა კიდეც მიკვირს, როგორ შეიძლება ამის დავიწყება. იმიტომ რომ სწორედ ის შემთხვევა, როცა თუ ძალიან ზედაპირულად შეხედავ, შეიძლება გაგეცინოს, მაგრამ თავი არის, რომ აი ნახევარი წუთი მაინც გონდეს იმისთვის, რომ ჩაუღრმავდე რა არის ამ ვიდეოზე რა ხდება. იმისთვის მიხვდები, რომ ეს არის ტრაგიკული და ტრაგიკულია ჯერ ერთი იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამ ქვეყანაში აღმოჩნდა ამ მდგომარეობაში და ბევრმა ვერ გაუძლო და აიტანა ის რაც აიტანა და მეორე კიდე არის ის რომ ეს ადამიანები განკარგავენ ამ ქვეყნის ბედს და ამ ქვეყანაში ესენი ქმნიან ასე ვთქვათ პოლიტიკას და ესენი ქმნიან ამინს აი ესეთი შეურაცხყოფა მიყენებული ადამიანები საწოთ ქო ჩვენ ძიმე ფორმამ ნახეთ ეს დასაკურველი უტრინე არის, მაგრამ ძიდათ არ გასხოდეო ფარჩევანგი და მე კიდე ერთობის გავახსენებთ. ესეთი ძვირფასირია ამ ქვეყანაში, ჩვენ მითუბეთეს პატარა ქვეყანაში, ესეთი ძვირფასირია როგორც განათლება და აღზრდა არის. და შევყალიბდები და მთელი ჩვენი კულტურა და ლიტერატურა გარდა სხვა ესთეტიკური აღზრდის და ამავე დროს არის პიროვნება ჩამოყალიბებულის თემა და ჩვენ რას უყურებთ ამავე დროს იგივე გაგრძელებაა და მე მგონი ეს უკვე სრულიად დათელია რომ კრეალოსანზე ვსაუბრობ ჩვენ და არა შემთხვევით ფაქტებზე მე არ ამგონია ძალიან ახირებული ზაზა საყვანელი ექსპერტებიც კი ახლა აქ რომ ბრძანდებოდნენ აი თქვათ ანცარელ ადგილებში ისინი იმყოფებიან წარმოვიდგინოთ რომ აქ სუდამსხდარები არიან მათ ახლა მოეხერხებინა და ეთქვათ რომ ეს შემთხვევითი ფაქტებია მე გაგასწრებთ ესეთ რამს სკოლის დირექტორი რომელიც უნდა იყოს
Sahe, dar este sahe. Romanzez, dicila, dar este sahe. Dicila, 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 da. Ის არ აგვაქშინეს. Კადრები ამოღებული აქვს, მხოლოდ კარგი არის კადრები არ არის და იქაც არცერთი დირექტორი არ აპროტესტებს. Შემდეგ ეს დირექტორები მიდიან, მე ხლა სასაკვირველი ეტყვე ვიღაცები ჩვენ არ ვიცით ამის ფაქტების შესახებ, მაგრამ თქვენ ყველაზე კარგად იცით ამ სფეროში მუშაობთ. Როგორ ხსნიან შემდეგ ეს დირექტორი მასწავლებლებს და ამაჩო ყოველდღე უყურებთ, შემდეგ ეს მასწავლებლები ბავშვებს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Ანუ ეს არის ჯაჭვი. Ჯაჭვი მთლიანად რასაც ქვია ეს ღირსების აყრის რიტუალი, მთლიანად უყურებ და აი ეს არის ფარშავანგიზაცია, სამწუხაროდ ეს ფრინველი თანდათან მართალი რო გითხრათ, საქართველოში არ არის სულ უფრო საზიზღარი ხდება ფარშავანგიზაციის პროცესი. Ამ მე მგონი ასეა ასე ვთქვათ საუბარი. Absolutul getahmevia, tam pitre are coloze, este amovedrosa, este sa interesa moment, am coloferi. Rodesat, ai vambutro, ai ierarhia, absolutul atsori, ai situat galaxene, pes ierarhia, real urat, ce de pe orina ce disaga. Meore natal și are zgarpa, ori sirtul, magram, rodesat, adamene, asetramezi, uarsam, opisul cu ierarhia și agararis, isul cu gadisat la tsuagan. Da, akitan gamomdinare, ukve iskhdeba charetskhili, an chasaretskhili. Isme, pro realurat rezhimi itans, ai daagvet, modet daagvet ert zainteresu ragatsas. Ra khdeba mashin, rodesats vigatsa vardeba am egretsodebuli krealusnidan, kho? Ai magaletat, rodesats tavis droze amovarda am krealusnidan, daushot amovardnen respublikelebi. Ho, orice maleve, sakmot. Rodesat am krealusnidan amovarda Burjanadze. Rodesat am krealusnidan parto gagebit ro vtkvat bolos Ivanishvili ara. Ezegi im tsotshi is adamiani khteba min. Demonuri zala mteri rusetis agenti da tkven zalan karga zalan karga ticit rom rusetis agenti es ar aris i teknikuri juridiuli termini es ari absolutat religiuri termini romelits aglishnevs shaubnel zalas esegi an amisi natseli khar da tu ak khar da rogur aris is rom ai saakashvili amden khlis ganmoshu itmenda okhovashvili romelits an uvaidels an burjanadzes an respublikelebs an realurat kho mteli es opozitsia kho akidan ari gamosuli am krealusnits ase vtkat martvleli chemozaza rogorts ki rusetis agents atsede da mak memichteba damoukidebeli dauukebeli survili reklamis gamotskhadebisa დავბრუნდით ეთერში, ეს არის კონსილიუმი და ჩვენ საუბრობთ ისეთ დავადებაზე, როგორიც არის პარშავანგიზაცია, კონსილიუმის წევრები, ხალხატონ იანთაძე და ზაზა შათირიშვილი. Მე მინდა შევმეგობრებო, კითხოთ, მეგონი რაღაცა დასკვნებამდე ჩვენ მივდივართ. რასაკვირველად თქვენ დაიგონიათ ესეთი დავადება, ის ის ფაქტობრივად ესეთი მოვლენა ზედორშიდან. საბჭოთა ჯარში იყო ესეთი, დაიგიეთ ხო რასაკვირველია. Მე ვთქვა ერთი ქორწინოს ერთი ვიდეო ჩვენმა პროდიუსერმა. იყო საბჭოთა კანტორის მაგიდა. Ისეთივე კანტორის მაგიდით. Ეს ხალხი და აგერ რუსეთში გამოშვებული გვეულებით მარადები ჩვენი სკოლა მაგარია ხო? რუსული წარწერები. ამას პატრონი ყავს საქართველოს არც არც საბჭოთა ხელისუფლების შეცვლაში თვალყე არც ვარდების რევოლუცია არც არაფერი აი როგორც იყო ეს და მე უნდა გითხრა ზედოში და რატო გაგახსენეთ, ხლა ვიცაც რაღაცა ერთად მაინც ან წაუკითხავს ან უნახავს ან ყოფილა ჯარში, ეს არის კლასიკური ზედოშინის გამოხატულება, როდესაც პრაპორჩიკი შემოდის ოთახში და მას შეუძლია დაუკითხავა სრულიად, შეამოწმოს სალაგას ტუმბოჩკა, გაჩხრიკოს, წარმოიდგინეს სკოლაზეა საუბარი, შეიძლება იმ სკოლაში არ არის რემონტი კარგი ჩატარებული, მედარწმუნებული უამრავ ღირსეული ადამიანი ასწავლი და იმ პირობებში, შეიძლება ღუმელი ედგა უბრალოდ შეშის და მაინც ახერხებდა სწავლებას, მაგრამ დარწმუნებული ვარ ამ სკოლაში ყველა ასწავლი და იმას რომ არ შეიძლება
შეიძლება გამოვაოს ხვისი უჯრა, გინდაც ეს იყოს ესე ვთქვათ დაფეხული მაგი და გარეგნულა ხვის უჯრაში ჩაყოხელი გინდაც შე პრეზიდენტი იყო, ეს უკვე ყველაფერს ცილდება. ეს არ შეიძლება უბრალოდ რომ გაკეთდეს და არ არსებობს ეგო დედამიწის ზედაპირი რომელსაც ეს დაეთანხმოს. და ეს არის კლასიკური დედოფლის გამოვლინება და გაგრძელება იმ მომენტისა, რასაც ჩვენ უყურებთ. როდესაც რა არის და ბები და ია აი მასთან დაკავშირებით კითხვა, აქ შეიძლება რამე ესე ვთქვათ არის თუ არა ეს ყველაფერი ერთმანეთთან დაკავშირებული, ეს რაც ახლა ჩვენ საუბრობთ, არის თუ არა ეს ერთმანეთის გაგრძელება. კი, ახ ეს იგი ეს რვეულის წყობის შემთხვევა მართლა ძალიან საინტერესო შემთხვევა იყო, იმიტომ რომ ბატონო თან დამინდასო. ხომ არ არის ეს ის შემთხვევა, მე ვფიქრობდი რომ თქვათ ადამიანი აკვიატებული ხარ, ჩაჯინებული ხარ და ეძებ ესეთ ფაქტებს და მოვლენებს. აი ახლა რასაც არის. დარწმუნებული ვარ რომ ზოგიერთი იტყვის დიახრო ეს გადაცემა მთლიანად იყო აკვიატების ნაყოფი, მაგრამ საუბედუროდ ეს ისე არ არის, საუბედუროდ ჩვენ აზრს ვსაუბრობთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და რატომ ისევ და ისევ მივდივართ ღირსებასთან და ისევ და ისევ მივდივართ ადამიანების ერთმანეთთან დამოკიდებულებასთან. და როდესაც პრეზიდენტი თავისუფლებას აძლევს, რომ პედაგოგის უჯრა გამოაღოს და იქიდან ამოიღოს რვეული, რა თქმა უნდა ის ვერ ხედავს ადამიანს, ვის მაგიდასთანაც ის ზის და ის ვერ ხედავს ადამიანს, ვისაც ეკუთვნის ეს რვეული. აი ეს ადამიანის არ დანახვა არის ყველაზე მთავარი პრობლემა, მე მგონი, იმ სახელმწიფოს, რომელიც ჩვენ მივიღეთ ვარდების რევოლუციის შემდეგ. და თუ ჩვენ ვისაუბრებთ იმის შესახებ, რომ თქვა დედოფლობა და რაღაცა საბჭოთა წყობისთვის დამახასიათებელი ურთიერთობები მოვიხმართ, მე მაინც მგონია, რომ ეს არის ტიპური რაღაც წარმართული ცნობიერების ნიმუში, როდესაც დევის შვილი არის ყველა, ვინც არ არის ღვთის შვილი. და თუ ღვთის შვილი ხარ, ერთი სტატუსი გაქვს და მეორე სტატუსი გაქვს თუ დევის შვილი ხარ. და აქ ყველაზე დიდი პრობლემა არის სწორედ დეჰუმანიზაცია. აი ქრისტიანობამ რა მოიწანა? ჰუმანიზმი შემოიწანა ხო ამ წარმართულ სამყაროში და ჩვენ დღეს ვცხოვრობთ აი დეჰუმანიზებულ სამყაროში და თქვენ შემთხვევით არ გაიხსენეთ სკოლა. დღეს სკოლა, ჩვენ ნახეთ ჯარისკაცებს როგორ მიაყენეს შეურაცხყოფა, სხვებს როგორ მინისტრებს როგორ მიაყენეს შეურაცხყოფა, მაგრამ ყველაზე მძიმე მე მგონი დღეს არის ის, რაც ხდება სკოლაში და როგორ აყენებენ შეურაცხყოფას პედაგოგები. რემონტი უშველეს ამ სკოლას? ხო, ვერ უშველის, საქმეც ეგ არის და იწყება აღზრდა ბავშვის სკოლაში და სწორედ სკოლაში პირველად ხდება ბავშვი ყველაზე მეტად დეჰუმანიზებული სამყარო. ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ბავშვი მივიდეს სკოლაში, სადაც კონტროლის ელემენტი არის თავიდან ბოლომდე და ზრუნვის ელემენტი არის გამქრალი მთლიანად. აი ეს არის სახეჩვენი ქვეყნა. ეს რეული სროლა რა არის? Ну, აი ძალიან კარგი მაგალითი მოიყვან ნამდვილი საბჭოთა პროპორციების საქციელია. აი უკეთესად ვერც არმაი პირდაპირ თვალწინ დავიდგა ის სცენები, რაც მე ისე მოხდა, რომ ჯარში დამყოფი არა ვარ საბჭოთა ჯარში, მაგრამ სააკაშვილისგან განსხვავებით, მაგრამ რა მაინტერესებს, რომ აი ზუსტად რაც მინახავს დავუშვათ კინოფილმებიდან, ხო, აი საბჭოთა პერიოდზე, საბჭოთა პერიოდისაც კი განსაკუთრებით გვიანდელი პერიოდის, ხო, აი ნამდვილი სალდაფონი. ისე ია ჩვენ ბაჩავს, ია შეიძლება ნაკლები იცოდეს და ესეც არის ამის შესახებ, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ყველა სტარიკი არის ბოლო თავისი არსებობის ბოლოსია და დალამაყურებელმა ბერფაიც ისეს, ვინც არის ის ეტყვი, ტარინები ერთ წამოწოლილი და არის ბატონი, ის ხვის უჯრებშიც იქეკება, მაგრამ ყველა სტარიკს გავლილი აქვს სალაგობა, მას თავის ძროზე ჯაგრისით აღეყინეს ტუალეტი, ამიტომ არის გამოროტებული და ამიტომ ცდილობს, რომ სხვას გადაუყადოს. სტარიკი აუცილებლად არის სალაგა, ნორმალური ადამიანი და ნორმალურად ჰარმონიული ადამიანი ვერაზუსტერ ხდება გამოროტებული. ეს უკვე ფსიქოანალიზის თემაა და მაშინ არა, სტარი ჯარში არის. არას ვამბობ რომ არა, კარგი არა. სხვაგადაცემის თემა ძალიან საინტერესოა, ეს ლოგიკურად გრძელდება, მე მგონი, შენი გადაცემა და რამ მიიყვანა სააკაშვილი აქ? ეს ჩანჩატი საკაშვილი. რა ესეთი ბავშვობა გამოვლენილი. ფსიქოლოგია, მე უბრალოდ ვიცი ჯარის ვითარება, მე ვიცი სალაგები როგორ ოცნებობდა რომ გავხდარიყვნენ ესეთი სტარიკები, იმიტომ რომ ეს ინსტიტუტი კი არ დაენგრეთ, იმიტომ რომ სხვებისთვის გადაეხადათ. და ჩვენ ბოლოს ესე ვთქვათ გარკვეულ წილად როცა ვლაპარაკობთ, ანუ უნდა შევაჯამოთ თანდათან წავიდეთ ესე იგი შეჯამებისკენ. ჩვენ როგორ ფიქრობთ, ია, როცა ვამბობთ, რომ საბჭოთა კავშირი დაინგრა საკუთრივი ეკონომიკური წყობა, დაინგრა ის ადმინისტრაციული წყობა, დაინგრა გეოგრაფიულადაც და გეოპოლიტიკურად, მაგრამ სულებში წავიდა ჩვენთან საბჭოთა კავშირი, თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი განუწყვეტლად ლაპარაკობს საბჭოთა კავშირში. სულებიდან აღმოფხვრიდა. ეს რასაც ჩვენ უყურებთ, არაფერს არ გაგონებთ, ეს არ გაგონებთ იმ
რაღაცას იმ ქვეყანას იმ ბნელეთს სადაც ჩვენ ცხოვრობდი ბნელეთს მეგულებს სულიერები თვალსაზრისით. იცით რა, მაშინ მეგონი რაღაც ეტიკეტი მაინც უფრო იყო დაცული ვიდრე დღეს, იმიტომ რომ შინაარსობრივად რა თქმა უნდა იყო იგივე და უარესი, მაგრამ ეტიკეტი მაინც იყო. მე არ მახსოვს იმ პერიოდში თქვა ესეთი საჯარო სივრცეში ესეთი დამოკიდებულებები ადამიანებისა ერთმანეთის მიმართ. ეს დამნიშნულოვანია, მაგრამ ეთი რა მინდა თქვა ფსიქოლოგების გამსმენია რომ არსებობს აი გუნდის შესახებ წარმოდგენა და ფუნქციები გუნდში როგორ არის განაწილებული ცხოველების ტიპის მიხედვით და გუნდში ლიდერი არის ლომი. ლომი ნიშნავს იმას, რომ თავისთავად აღიარებული ლიდერია და ის არის გამცემი, არ არის მომხვეჭი. აი იქ სადაც არ არის გუნდი, ლიდერი უკვე არის არა ლომი, არამედ არის ფასკუნჯი, რაც თქვენ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი სულ ორი სიტყვით როგორ შეაჯამებდი ჩვენს კონსილიუმს და მერე მეც ხოსიყავს მოგახსენებთ. მე ვიტყოდი ეს რაღაცას, რომ ძალიან ეს გავიხსენებდი შენს სიტყვებს და ვიტყოდი ერთ რაღაცას, ხო? აი, ნუ თუ ეს ადამიანები, ვინც ახლა დღეს აქ შედან, ვერ ხედავენ იმ კარგს, რაც გაკეთდა ამ ქვეყანაში, დაუშვით იუსტიციის სახლებს, გზებს, ის რომ არის სინათლე, ფასადები და ასე შემდეგ. ყველაზე საინტერესო ის რა არის, მახსენდება ბორხეს ერთი მოთხრობა, სადაც არის ქალაქი და ამ ქალაქში არავინ არ ცხოვრობს. ეს ადამიანებისთვის არ არის გაკეთებული. ამიტომ არის ია რო ამბობს რომ აი ეს წარმოიდგინეთ ეს ყველაფერი და იქ ადამიანია, ადამიანები არ არის. მე იქ დადიან აი ეს არსებები, ის არსებები რომლებიც იტანენ ამ ყველაფერს და ის არსება რომელიც ამ ყველაფერს იტანს სამწუხაროდ ადამიანი აღარ არის. ზუსტად ძალიან საინტერესოა. ჩვენ ყველაფერს გავაკეთეთ რომ ეს ადამიანები გაკეთდეს. ძალიან საინტერესო იყო, მე ძალიან დიდი მადლობა. ყველაზე მთავარი ახლა თქვა. და თქვა და მე ძალიან ბევრ ამას მივხვდი დღეს, მე მინდა ია სიტყვებზე განსაკუთრებით გავამახილო. ყველაფერი ამის უკან ფარშავანგიზაცია როგორ ჩანს არის ადამიანის არ დანახვა. ადამიანის არ დანახვა და ადამიანის არ დანახვა თავისთავად ნიშნავს პროგრესის არ დანახვას, სინამდვილეში მაიმუნობას, ბუტაფორიას, ფასადიზაციას და ასე შემდეგ და მე და ეს არის ყაზარული მართვა, რომელსაც უნდა თავი დავახციო და მე დარწმუნებული ვარ საზოგადოებას ეყოფა ძალა, რადგან დავინახოთ უნდა ეს დავადება და ამ დავადების გათავისუფლებისკენ, იმიტომ რომ თუ შენ აღშენებ ისეთ საზოგადოებას, რომელშიც ფარშავანგივით ადამიანი შეხედავს როგორც ფასკუნჯს და მე ქვემოთ ქვემშობში ქვემოთ ქვეშემდო შეხედავს როგორც ფასკუნჯს და მის სისხლის დალევის სურვილით იქნება მოსაწყენ მოწადინებული, მაშინ ეს გინდა სინგაპური უძახე და გინდა მულღაზანზე არის, სინამდვილეში იქნება ქაჯეთის ციხე და შუშაბაგდიანის საბჭოთა კავშირი. და ჩვენი გადაცემაც დაეხმარება. და ამიტომ ჩვენ გემშვიდობებით ხვალამდე, მე გემშვიდობებით ხვალამდე, ეს იყო კონსილიუმი, მომავალ შეხვედრამდე. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა.